მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, დიდი სიყვარულით. მე დღეს მინდა მოგაწოდოთ ძალიან საინტერესო და სასარგებლო ინფორმაცია Herbalife-ის კომპანიის უნიკალური პროდუქტებიდან ერთ-ერთი მათგანის შესახებ. ეს გახლავთ ფუნქციონირების კვების პროდუქტი Herbalife Line Maxi, რომლის შემადგენლობაში შედის უმაღლესი ხარისხის ომეგა-3 პოლიუჯერი ცხიმები, EPA და DHA. ომეგა-3 პოლიუჯერი ცხიმები აუმჯობესებს ტვინის უჯრედების მუშაობას. საუკეთესოა მხედველობისთვის. აუცილებელია გულის ნორმალური მუშაობისთვის. არეგულირებს სისხლში ტრიგლიცერიდების რაოდენობას და საუკეთესოა არტერიული წნევის ნორმაში შესანარჩუნებლად. გარდა ამისა, ომეგა-3 პოლიუჯერი ცხიმების კაფსულები შეიცავს ბექონდარასა და პიტნის ეთერზეთებს, რომელიც სასიამოვნო გემოს აძლევს ამ კაფსულებს. მეგობრებო, მე ძალიან მოხარული ვარ, უკვე მესამე წელია მე რაც Herbalife კომპანიის აი ამ განსაკუთრებულ პროდუქტებს ვღებულობ და თავს გრძნობ გაცილებით მხნედ, ვიდრე გრძნობდი 10 წლის წინ. ადრე მე ბიოლოგიური ასაკი, როცა ამ პროდუქტების მიღება დავიწყე, მქონდა 70 წელი. თუმცა ვიყავი 57 წლის. ახლა ვარ 60 წლის და ბიოლოგიური ასაკი მაქვს 45 წელი. მხედველობას გამიუმჯობესდა. ტრიგლიცერიდების რაოდენობა სისხლში მქონდა მაღალი, ეგეც დამირეგულირდა. ამ პროდუქტებს მე ვასმევ დედაჩემსაც, დიდი სიამოვნებით სვავს და მასაც მდგომარეობა მეტად გაუმჯობესებული აქვს 87 წლის ქალს რაც შეეფერება. ასე რომ, ვისაც სურვილი აქვს, რომ თავის ცხოვრება შეცვალოს უკეთესობისკენ, ანუ შეცვალოს თავისი კვების ხარისხი და გამოისწოროს დღის რეჟიმი და კვებითი ჩვევები შეცვალოს უკეთესობისკენ, შემეხმიანეთ პირადში, აუცილებლად დაგეხმარებით. და დროებით.